Είσαι, άμα και σπάσω και τεχό, πιλχάρε και σιτουάτσια, σύριο ράγατσα, αν να σου αμή κατσιά ξαρεμία, αν ράγατσα, ρο κάγκη τσίδια, ρά. Άρα, να σου αμή κατσιά, δεν θα το κοτσνί αχόν. Βράσα τσινέλεβα. Χωριστά ρομοντιστά σχεδό. Αουράσα τσινέλεβα. Ζω αν δίδαρο λόγαζε με κομμοντάζει, θα και τσιάχος, ρά. Ξένου είχαω ერთ-ერთ კუთხეში საქართველოში რა ჩვენ გვიწევს ხოლმე მე და ნიკოლოზ არაბიძე ხან ცალცალკეც მაგრამ არის ქორწილი რაღაცა ნუ როგორც ხდება ეხა ჩვენ სფეროში და რა პრობლემაა ვიტყვი რა ბათუმის მხარეს ციციან ძალიან ხალხმრავალი ირაკლი ქორწილები აი ნუ 700 800 კაცი ესე რა და ჩვენ ვეუბნებით ხოლმე მოთხოვნაში ვაწერინებთ რომ 11-ზე ჩვენ უნდა წამოვიდეთ რა და რატო სულ არ იკითხა? აი რა ისეა სხვაგან სადმიდიოთ ხეთ 11. აი რაღაცა პრობლემა და რატო ეხა? დაკურებულები ვართ გამოს. აი 11-და რო იწება კოცნები, ერთრალი ხალხი. აი შეიძლება არიყოს უნდა ნახო და ერთი გადაეკიდა არაბიძეს, ამან ერთი ლოყვა მიუშურა, არა, არა, რა გინაო? ტუჩებში მინაკა ხო? არა მანდაიმა როგორ წოვით ბრეჟნევი ვარ რატო უნდა მოკოცო? საშინელება